რაც მოხდა ახლა უკვე 14 წლის წინ, ოქტომბერში 14 წელი სრულდება ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან. ჩემი დაკვირვებით პირდაპირ უკავშირდება იმას, რაც იყო მანამდე 2 ათეული წლის განმავლობაში. იცით რატომ? ერთი მთავარი ხაზით. სამწუხაროდ საქართველოს 1992 წლიდან მოყოლებული ფაქტობრივად ვერ დადგა ნორმალური განვითარების გზაზე. ჩვენთან ვერ მოხერხდა მიუხედავად მცდელობებისა, მიუხედავად გარკვეული წარმატებისა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მთავართა პირობებში, იქნებოდა შევარდნაძე, სააკაშვილი, თუ დღევანდელი მმართველობა შესაძლოა გარკვეულწილად დასაწყისში ვერ მოხერხდა ერთი რამ. აი ამ ჩაკეტილი საზიზღარი მმართველობის წრის გარღვევა, რომელიც იცით რას გულისხმობს თავის თავში, ყველაზე უფრო ამაზღზენს. იმას, რომ როცა ხარ ოპოზიციაში, აი თუნდაც წარმოვიდგინოთ, თქვა ჩვენ ვართ ოპოზიციაში. ოპოზიცია რისთვის არის? იბრძვის რომ მოვიდეს ხელისუფლებაში. ეს ნორმალურია. და რას ეუბნება საზოგადოებას ყოველ ჯერზე? მოვალ თუ არა ამ უბედურებას დავასრულებ და მე ვიქნები საუკეთესო ამით, იმით და ასე შემდეგ. რას ვღებულობთ ხოლმე შედეგად? სადღაც დასაწყისში არის გამონათებები, სადღაც მცირედი, აი მზე რომ გამოანათებს ხოლმე ავდარში, ბათუმში პერიოდულად 5-10 წუთით, მაგრამ ერთი უწყვეტი მავნებლური ხაზია და ის ხასიათდება იმით, რომ როგორც კი ეს მმართველობა მიდის ოპოზიციაში გუშინ მყოფი ამ სახელისუფლებო ღუმელთან არაფერს სხვას არ აკეთებს, თუ არა ითფობს ხელს, ანუ ისკელებს ჯიბეს, ანუ საკუთარი კორუფციული სქემების აგებითაა დაკავებული და საერთოდ არ ადარდებს არც დემოკრატია. რა არის დემოკრატია? მინდა ვუთხრა მაყურებელს, რომელიც ახლა შესაძლოა გვიყურებს ან გვისმენს ცალი ყურით. მინდა გითხრათ, რომ დემოკრატია ისაა, როცა სასამართლო არის დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და თქვენ პირადად რო გაგიჭირდებათ. ის კი არ კითხავს ივანიშვილს ან მის თანაშემწეებს, რა ვქნა ამ კაცს, ეკუთვნის თუ არა სამართლიანად მოგვარებაო. თვით ცენზურით კი არ გადაწყვეტს უკვე, იმიტომ რომ ვიცის რა არის პოლიტიკურად კორექტული და რა არა. არამედ სისხლიანად მოსამართლე იტყვის, რომ სულ არ მაინტერესებს ივანიშვილია, სააკაშვილია, შევარდნაძეა თუ ვინ ოხრობაა, არ მაინტერესებს, იმიტომ რომ არსებობს სამართლიანი კანონი, კონსტიტუცია, ჩემი სინდისი, ჩემში ღმერთის ხმა, მე ამას ვემსახურები. არც ერთ სხვა ბატონს. აი ეს ვერასდროს ვერავინ ვერ მოახერხა, მიუხედავად თავში მცდელობებისა. ყოველ ჯერზე ეს მთავრდებოდა ფიასკოთი, მაგრამ უნდა გითხრათ გულწრფელად, რაც მოხდა ამ მმართველობის პირობებში, ეს ფიასკო არ არის. ფიასკო იყო წარსულში. ეს არის სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ. პასუხს ვაგებ ამ სიტყვებზე და არგუმენტირებულად დავასაბუთებ ყველას წინაშე, რომ ეს არის როგორ არ მინდა გამოვიყენო ეს სიტყვა. იცით რატომ არ მინდა? იმიტომ რომ ეს სიტყვა თავის თავში ბევრი სიმძიმის მატარებელია, მაგრამ საქმე ეხება თქვენს, ჩემს და თქვენსაც ბატონებო. თქვენ ვიზეც ახლა ვსაუბრობ, სამშობლოს. ეს არის ღალატი. იცით რატომ? ღალატია, როდესაც შენ აუქმებ საქართველოში დამოუკიდებელ დემოკრატიულ ინსტიტუტებს, აუქმებ დემოკრატიულ პროცესს და დღეს თუ თქვენ უნდა მკითხოთ მომდევნო ერთ-ერთ შეკითხვაში, აი ეხლა რომ ის მინისტრი იქ გადაიყვანა, ის აქედან აქ გადმოიყვანა, მთავრობის თავმჯდომარე აჭარიდან, ეს რა არისო რომ მკითხოთ, მე იქ გიპასუხებთ, მაგრამ ამ კონტექსტში მივაბამდავით, იცით რა არის? თოჯინების უსახური, თორემ თოჯინების ჩვენ ისეთი ვიცით თბილისში, თვალს რომ არ ენახება და ეს არის უსახური წარმოდგენა, სადაც მარიონეტები, მე ამას დიდი პატივისცემით თითოეულის ღირსების მიმართ, ვიცნობ თუ არ ვიცნობ, ყველა ადამიანია, ყველას დიდი ღირსება აქვს, მაგრამ პოლიტიკურად ნული ნულს და მათ ჰქონდათ დრო და შანსი ღირსება დაეცვათ. თქვენ ბატონებო ივანიშვილო და კობახიძევ და დანარჩენო, თქვენ საქართველოში ავად თუ კარგად სიმწრით მოტანილი დიდი პრობლემები დემოკრატია გააუქმეთ. თქვენ დაბლოკეთ საქართველოს ევროპული გზა და თქვენ ადამიანებს აუგრძალეთ ნებისმიერი პროტესტი. გაუგონარი რამ არის. ზვიად გამსახურდია, დაშვების დონეზე ვერ დაუშვებდა. შევარდნაძე საფლავში გადაბრუნდება და სააკაშვილს აზრად არ მოსულია ესეთი რამ. მის დროს დარბევები, მის დროს რაც იყო, ვამბობდი, აი ხა თუ ისმენს ბატონი მიხეილი ვეთყვი, მიცნობს რა, რომ ერთი სული მქონდა
ჰქონდა უკვე 2007-ის შემდეგ, რომ ეს დასრულებულიყო. რატომ? იმიტომ რომ თქვენ ზურგი აქციეთ სასამართლოს, ზურგი აქციეთ დემოკრატიას, თუმცა ინარჩუნებდით სხვადასხვა გარემოების გამო და აღვივებდით კიდეც დასავლურ ვექტორს, მაგრამ ერთი მეორეს გარეშე უბრალოდ მინდა უთხრა ყველას, მომხრეს 5 ნომრის, ეს არ არსებობს, არ გამოდის, რაც არ უნდა თქვა ნატო და იქეთ მიდიოდე, შენ თუ აქ დემოკრატიას იყენებ რაღაც საშენოდ და შენებურად არაფერი არ გამოდის, მაგრამ ისიც კი ახლოსაც არ შეიძლება შევადარო ამას რაც ახლა ხდება, ეს არის გაუგონარი. რას უღალატა ივანიშვილმა ეს სიტყვა ახსენეთ და დასაწყისში ჩამოთვალე რამდენიმე ის შემადგენელი, რაზეც არის აგებული სადამფუძნებლო დეკლარაცია, ხო? ძალიან ბევრისთვის მოსაწონი თეზისები წერია იქ, ხო? რას უღალატა ივანიშვილმა და იყო თუ არა ეს გამიზნული თავიდანვე? ახლა ბევრს რაც ხადია სჯეროდა და ამ დოკუმენტსაც თუ მიყვები, ყველაფერი მოსაწონია, ვისაც უნდა ხელისუფლების შეცვლა, ცხადია შეიძლება დაუჭიროს ამას მხარი, რა თქმა უნდა, მაგრამ მას რა განზრახვა ჰქონდა ამ გადასახედიდან, როგორ ფიქრობთ, ეს ღალატი თავიდანვე იყო ჩაფიქრებული? ალბათ არა მხოლოდ ფიქრობ, არამედ ვიცი. მიზესთა გამო გასაგებია რატომ შეიძლება ეს მე ვიცოდე, იმიტომ რომ მართალია 2012-ში მე მხოლოდ მხარდამჭერი ვიყავი ქართული ოცნების. არ ყოფილა არც წევრი, არც ერთ თანამდებობაზე, არც საარჩევნო პროცესში მიმიღია მონაწილეობა და სხვადასხვა უცნაურიც იყო რომ ივანიშვილმა რატომღაც მე გამომარჩია და ჯერ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეობა შემომთავაზა და შემდეგ პარტიის ხელმძღვანელობა. რატომ ნეტა მე არაფერი ვიყავი მისთვის, არც ვიცნობ და არც ნათესავი ვიყავი, არც არავის ახლობელი ვყოფილ ვარ. ეგ ცალკე თემაა და გადავდოთ. რაღაც მომენტში მაშინ იყო აი ამ დასაწყისის ეიფორია, როდესაც გონია რომ ჯერ ყველაფრის გაქვს შესაძლებლობა რომ თუნდაც ექსპერიმენტი ჩაატარო, თუნდაც კოალიციურად იყო. ბევრი კადრი მიიზიდა თუნდაც იმიტომ რომ წმენა გაჩენილიყო რომ ეს პროდასავლური ორიენტაციის გუნდიც არის. რას აცდა ფუნდამენტურად გაცხადებულს? აი გეტყვით მე რაც ვიცი მხოლოდ იმას. სხვებმა მეტი იციან, იმიტომ რომ 2012-ში იქ იყვნენ და იმათ კითხეთ. აი 2013 წლის 8 აპრილიდან რაც მე იქ ვიყავი, პარტიის არაპოლიტიკური, არამედ აღმასრულებელი მდივანი, მაშინ ეს იყო პარტიის ხელმძღვანელი. მე იმ 8 თვის განმავლობაში, როცა იქ ვიყავი, ერთი რამ ვიცი, რომ ჩემი პირადი ამოცანა იყო ერთადერთი, მომხდარიყო პარტია ქართული ოცნების გადემოკრატიულება. თუ ბატონი ივანიშვილი ახლა ისმენს, ან სხვა დროს მოისმენს, აბა თუ არ დამიდასტურებს და არ დამეთანხმება, გაიხსენოს ჩვენი არაერთი შეხვედრა ერთ-ერთზე და საათობით ჯამში საუბარი მხოლოდ ერთ თემაზე, რომ თუ პარტია მართველი ქართული ოცნება არ დადგა დემოკრატიულ სამართლიან რელსებზე, ეს გამოიწვევს არა მხოლოდ იმას, რომ ეს იქნება მორიგი ფიასკო მართველი პარტიის, არამედ ავტომატურად გადაეცემა ეს მკვეთრად უარყოფითი იმპულსები მთელ პოლიტიკურ პროცესს და შედეგად მივიღებთ ჩიხს. თუ რამეს ვამატებ, ან ზედმეტს ვამბობ, მე მზად ვარ რომ მოვისმინო მისი წარმომადგენლის არგუმენტი. შესაძლოა პროპაგანდის ხელით გიპასუხონ რაიმე ფორმით. სხვადასხვა მზად ვარ აქვე გეტყვით ნებისმიერ არხზე, რომელიც მას უჭერს მხარს, აი სპასის სამცირებული იმედზე. ნებისმიერზე მზად ვარ, მივიდე წამყვანთან და ვისაუბრო. ნებისმიერ მწვავე კითხვას უპასუხო. და ამას გავაკეთებ წამყვანის და ყველას მიმართ დიდი პატივისცემით უნდა გითხრათ, მაგრამ რა თქმა უნდა კრიტიკულად და სიმართლის თქმით. მე მზად ვარ ეს ისე. ასევე მზად ვარ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელმაც წლები ამომშალა ყველაფრიდან. ეს ისე რაღაც კითხეთ გიპასუხეთ და რაც შეეხება მაინც მთავარ კითხვას, ხო აჭარის ტელევიზიას მივმართავ აგრეთვე. ბათუმში ვარ ხოლმე ზოგჯერ იქაური და ნეტა მერე მოგეკითხებათ იცით რა, თქვენი ასეთი მიკერძოებულობა უნდა გითხრათ. ვინც ახართ იქ და ვისაც გეხებათ ჩემზე უკეთ ხვდებით ამას. ხო და რაც შეეხება რას აცდა და რას უღალატა, უმთავრესად უღალატა იმას, რომ მან და მისმა დარჩენილმა ჯგუფმა ღარიბაშვილმა და სხვებმა მაშინ შეძლეს ის რომ ყველაზე ცუდი შეკრიბეს რაც წინამმართველობებში იყო, ყველაზე ცუდი გესმით, ყველაზე ცუდს მოუყარეს თავი, ყველაზე ცუდ გამოცდილებას ეს გააბევრეს აქციეს რაღაც დიდ უბედურებად და მე ეს გაამრავლეს. შედეგად მივიღეთ ის რომ საქართველომ დაკარგა ყოველგვარი შანსი ამათ პირობებში, ამათ ხელში ევროპული, ანუ ეს არის სინონიმი, ვეთყვი ახლა ჩვენს თანამოქალაქეს წალენჯიხაში, ქედაში თუ სამტრედიაში
ეს არის რა არის ევროპული? ეს არის ნორმალურობის. ანუ ვიმეორებ, თქვენ რომ გაგიჭირდებათ, ღმერთმა არ გაგაჭიროთ, მაგრამ რომ გაგიჭირდებათ და ამ მომენტში ყველა დგება რაღაც დროში, არა? დაკარგავთ სასამართლოს უფლებას, დაკარგავთ აღიარებულ, ყველასთვის მინიჭებულ საყოველთაო უფლებას ადამიანს, რომ აქვს დეკლარაციით მინიჭებული და ბევრ სხვა რამეს. აღარაფერს ვამბობ, თქვენ რომ საუბარი დაიწყეთ, რომ ეკონომიკური უფლებები, სოციალური მდგომარეობა, ეხლა რა სინდრომზე ვსაუბრობთ, ბავშვების რა მძიმე ამბავზე და ამ დროს რას ვაწყდებით, რას ვხედავთ, რა ბიუროკრატიაში გაეხვა ეს პროცედურა ერთი მხრივ და მეორე მხრივ უნდა ვთქვათ, რომ სოციალურმა უსამართლობამ საქართველოში პიკს მიაღწია. ასეთი რამ არც ყოფილა არასდროს. ვის რად უნდა ის რამდენიმე ლარით მომატებული პენსია, როდესაც ვერაფერი და ვერავინ გარდა იმ მილიარდერებისა, ვინც ამ დაჯგუფებაში არიან, ვერ ეწევა. ვერც ერთი ნორმალურ ხელფასზე მომუშავე ადამიანი. აი ასეთ სოციალურ უთანასწორობას და უსამართლობას რას ახვედრებს ქართული ოცნება? ანუ რა ჭირდება ხალხს და დღესაც რა ვნახეთ? თქვენ თავში ახსენეთ თოჯინები, ხო? ნუ მე კითხვის ჩაფიქრებისას ასე ვიფიქრე, რომ პერსონაჟები დავარქვი მოკლედ იმ ფიგურებს, ვინც დღეს ჩანან. გადაადგილება ვნახეთ მამუკა მდინარაძის თვის უპორტფელო მინისტრად გადაყვანას, თუ ქვია ან დაწინაურება, ან დაქვეითება თუ შეგვიძლია ვივარაუდოთ და რას ემსახურება საერთოდ ეს? ედუარდ შევარდნაძის დროს თქვენ არ გემახსოვრებათ, იყო ერთი რუხი კარდინალი, ასეთი ძალიან გავლენიანი ადამიანი, ბატონი საჯაია, რომელიც მაშინ რეალურად ეს ერთადერთი შემთხვევა იყო, უნდა გითხრათ, ამ 30 წლის განმავლობაში, როდესაც პრეზიდენტის ქვეშ ერთი პიროვნება, ის უშიშროების საბჭოს მდივანი იყო, რეალურად გარკვეული დროის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ამ ბლოკს, ეგრეთ წოდებულ ძალოვან ბლოკს. ამის შემდეგ ობიექტურად ამ მასშტაბით, ამ სიღრმით თვალსაჩინო ამ კვალიფიკაციითაც ვერავინ ეს ვერ მოახერხა. ახლა თუ ვინმეს გონია, რომ დინარაძეს ეს ფუნქცია მიეცა, წარეთ ცდება, რა თქმა უნდა. მე ვიმაჩნია, რომ ერთი მხრივ დღევანდელი საკადრო ცვლილება რაღაც მაინც თემაა და ვსაუბრობთ, გეტყვით, გამოხატავს იმას, რომ ქართულ ოცნება მისი აბსურდული განვითარების, აბსოლუტურად ალოგიკური და ანტისახელმწიფოებრივი განვითარების რაღაც უმწვავეს ფაზაში შევიდა. როდესაც წარმოიდგინეთ, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ავტონომიური ხომ ქვია, ხოროფერი მეშლება, არ მეშლება, იქედან ვარ და კარგად ვიცი რა როგორ არის. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს არჩეულის მიერ როგორ ცალკე თემაა დანიშნული მთავრობის თავმჯდომარე ჯერ ის სად არის წინა მთავრობის თავმჯდომარე ბატონი რიჟვაძე ის თემა ის ხომ სადღაც დაავიწყდათ და ის მისი მმართველობა რა კორუფციასთან იყო დაკავშირებული და ის მარტო რიჟვაძის კორუფციასთან იყო დაკავშირებული თქვენ ფიქრობთ რა თქმა უნდა არ ფიქრობთ ვისთან პირდაპირ ცენტრში მოდიოდა ყველაფერი საუბარი არის ასეულობით მილიონზე და ცენტრმა გაიმეტა ის სასაკვე ამ ამბავს დიახ, ეხლა მოვიდა მეორე და ვითომც არაფერი ავტონომიური რესპუბლიკის არაფერი არ არსებობს და არ ფუნქციონირებს. ქალაქის მერი იქნება თუ ნებისმიერი, ყველა ინიშნება აქ ვიღაც ერთი დიდმოხელის ნებასურვილით, ვინ ვისთან არის კარგად, ვინც ქრთამის მოყვარულია, კარგად ჩაუტანს, ჩაურიცხავს, მოუწესრიგებს, ნაკვეთს მიცემს, მე ხა ძალიან მორიდებული საზომებით ვზომავ და ხვდები რომ ჩამორჩი დროს. აშკარად, ეს ამ მასშტაბებზე საუბარი არ არის. არის galaktikურ მასშტაბებზე კორუფციისა საუბარი უნდა გითხრათ, რომელიც საქართველოსთვის არ ახალია რა თქმა უნდა, მაგრამ ასეთი არ დაესიზმრებოდა შევარდნაძის ყველაზე კორუმპირებულ და სააკაშვილის ყველაზე კორუმპირებულ დიდმოხელესაც კი ეს მასშტაბი საქართველოსთვის galaktikურია. ხო და შენ რომ გადაადგილებ ერთს იქ წაიყვან, მეორეს აქ წაიყვან და მდინარაძეს შეუქმნი რაღაც ბუტაფორიულ გენერალ მდინარაძეს სამსახურს და ამ დროს ჩვენ დავინახავთ ერთი თვის თუ აქამდე საქმე მივიდა, ოღონდ საერთოდ ყობახიძის გუნდისთვის. ახლა ასე დგას საკითხი, რომ ეს როგორც დავითაშვილი გადაიყვანეს ეკონომიკის მინისტრობიდან, ეკონომიკური საბჭო შეიქმნაო და აქ კოორდინაციას გაუწევსო და მეორე დღის მერე კაცი აღარ უნახავს არავის არაფერში. ლილუაშვილსაც ასე ნიშნავდნენ ცალკე და ლილუაშვილსაც ეს იმოპერიდანაა. ერთი რამ მოხდა, ივანიშვილმა გააკეთა ნაბიჯი უკან თავის დროზე, ლენინი არ ამგონია წაკითხული კონდეს ვიზინა ივანიშვილს, ბევრ აბსურდს ამბობდა ის პროლეტარიატის ლიდერი, მაგრამ ნაკითხი ნამდვილად იყო. სხვათა შორის. ხო და იმას აქვს ნათქვამი რომ ნაბიჯი უკან და ორი ნაბიჯი წინო.
ძველ დროში ივანიშვილმა გააკეთა ნაბიჯი უკან, არ ვიცი ნებით თუ როგორ, ეს ცალკე თემაა და ახლა ცდილობს რევანშს. რა ცდილობს, რომ ყავდა გომელაური ნდობით აღჭურვილი პირი და აღმოაჩინა რომ ახლა გაუგებარია ვინ არის. კი ჯამში ყველა მას ექვემდებარება, მაგრამ საქმეს რომ მიდგეს ერთგულების რა ხარისხი შეიძლება კონდეს კობახიძის შერჩეულ, კობახიძემ დინარაძის შერჩეულ. ეს კობახიძის მოთხოვნა ბატონო არ მას შესაძლოა რომ ცვლილებები მივიდეს მასთანაც? ჩემი დაკვირვებით ახლა ხდება მაინც ის რომ მე ვარ ამ ახსნის მომხრე, რომ რაღაც მცირე და სხვადასხვა დოზის დაპირისპირება დაიწყო ბოლო დროს კობახიძეს და ივანიშვილს შორის. ივანიშვილმა გვაჩვენა, როდესაც პრეზიდენტი ალიევი ჩამოვიდა, რომ კობახიძე აქ მეორე ხარისხოვანი და როგორც იყო წინა პრემიერი არაერთი, ის არის ჩემი თანაშემწე. ყველა პრემიერი ჩემი თანაშემწეა, უთხრა მას ყველას და პრეზიდენტ ალიევს მათ შორის და პრეზიდენტ ალიევთან ბევრი რამ გაარკვია, მათ შორის ტრამპ თაუერის თემა და სხვა რაღაცები იქ მე ვარაუდობ რომ იყო განხილული ეს ბმა ძალიან ხილულია უნდა ვთქვათ მაგრამ ტრამპ თაუერი ბატონო ჩემო ვერ გიშველით ეს ისე ცალკე მინდა გითხრათ ბატონი ტრამპი სანამ პრეზიდენტია საშველი არა გაქვთ და მე რომ არ იქნება ხომ არა გაქვთ და არა გაქვთ უნდა გითხრათ ეხა დაუბრუნდეთ ერთი სიტყვით გადაადგილებებს ჩანს რომ კობახიძის მცდელობა რომ იქნებ დადგა ჩემი დრო და ჩვენი დრო, ანუ მისი გუნდის დრო, ამის რაღაც ნიშნები გამოჩნდა. პირველად საქართველოს უახლეს ისტორიაში ჩვენ მივიღეთ არაფორმალური მმართველის პირობებში, ან საპრეზიდენტო რესპუბლიკა რომ მქონდა მაშინ, ისეთი პრემიერი, რომელიც განაგებდა დიდწილად ეგრეთ წოდებულ ძალოვან ბლოკს. ეს დიდხანს აღარ გაგრძელდა და ჩვენ დღეს ვხედავთ ამის შედეგს და როგორც ჩანს დავინახავთ მომდევნო ნაბიჯებს, რაც შეიძლება მივიდეს იქამდეც, რომ ერთ-ერთ ბრიფინგს რომ დაგვიანონსებენ, იმ ბრიფინგზე აღმოვაჩენთ, რომ დიდი მადლიერებით, პატივისცემით, აღნიშნით დამსახურებების კობახიძე წავა სადღაც ან წიგნებს დაწერს, ან ლექციას წაიკითხავს, ან შეიძლება საკონსტიტუციაში მოუძებნონ ადგილი სასამართლოში, არ გამოურიცხავ მაინც ბოლომდე ხა ღარიბაშვილივით მას ციხის გზას ვერ მიცემენ, იმიტომ რომ კობახიძე ამ ხრივ სხვა არის, თუმცა პრობლემა იმდენია უნდა გითხრათ, რომ ვერასდროს ირაკლი კობახიძე, აი ვერასდროს სულ რა მოხდეს ხვალ, ვერაცდება პასუხისმგებლობას პოლიტიკურს, მინიმუმ პოლიტიკურს და სამართლებრივ ვერაცდება ბატონი ივანიშვილი. ისიც რატომ? იმიტომ რომ პირველი და ყველაზე მარტივი კორუფციის ეს სქემა, როცა იქნება გამოკვლეული, არა ჩვენს მიერ, თუნდაც პირობითად თეორიულად ხადე, თეორიულად თქვენ რომ მოხდეთ მომდევნო ხელისუფლებაში, თქვენს მიერ და ჩვენს მიერ არა. აი რომ შეირჩევა ჩვენგან დამოუკიდებელი სრულად. იტყვის ახლა მაყურებელი ხომ ყველა ამას ამბობსო, მართალია, დაიღალეთ, მეც თქვენთან ერთად დავიღალე. მაგრამ იცით რატომ? იმიტომ რომ მომსვლელი არის ცუღლუტი და გაიძვერა. ერთიც, მეორეც და მესამეც. ყველა ამბობს და არაკეთებს. კარგად შეხედეთ თვალებში და გაიგეთ, რითი სუნთქავს ეს ადამიანი, ინდობა თუ არა. ამის გამოცნობის და რაღაც ბევრი შესაძლებოდა მეკან აღარ მოვტყუდეთ მეგობრებო. ესენი წავლენ კობახიძეს ივანიშვილიც მიყვება ან ერთად, ან ცალ-ცალკე, ერთი უფრო მეტად ჩქარა, ან მეორე, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ახალი რომ მოვა, ვინმე იტყვის ჯერ ადრე, აი ეს დროა. მე იმაზე ვდარდობ, ისიც რატომ ბატონ ივანიშვილს რომ შევხვდი, მაპატიეთ, აქ დავსვამ ეხლა წერტილს და თუ რამ გინდათ კითხეთ. ერთი რა პირდაპირ უკავშირდება თემას, აი პარტიის ხელმძღვანელად რომ მიშვებდა. ლიფტის კართან ოფისში ქართული ოცნების ბატონი ივანიშვილი და მისი გუნდი დგას, 15 ადამიანი და ალბათ რაღაც შეკრება ჰქონდათ და ამათი თანდასწრებით მეუბნება რომ მე მინდა შემოგთავაზოთ პარტიის ხელმძღვანელობა და მივხვდი რეაქციაზე რომ სხვებმა ეს როგორც ჩანს არ იცოდნენ. მე მას ვუთხარი რომ გახსოვთ წინა შეხვედრაზე 5 თვის წინ გითხარით ერთი ფრაზა ცნობილი ყოფილი საბჭოთა ხელმძღვანელის რომ გვინდოდა უკეთ გამოგვივიდა როგორც ყოველთვის და ახლა გეტყვით რა პარტიასაც არ უნდა ვაშენებდეთ გამოგვდის ვინც არის და ახალგაზრდა გაუნმართავ სკკ ანუ კომუნისტური პარტია და მკითხა გაყვირვებულმა ლიფტის კარია ესეთი ფილმივით იყო იცით იღება იკეტება დაცვა დგას უკან და მეკითხება კი მაგრამ რატომ ფიქრობთ ასე ხომ სულ ახალია ეს პარტია მე ვთხარი ნახევარი ნაბიჯია მაგამდე და თუ თქვენ გსურთ რომ ეს ნახევარი ნაბიჯი არ გადაიდგას აი უბედურებას ავწდეთ ეს წრე გავარღვიოთ
მე მზად ვარ მოვიდე და ვიმუშაო. აი ამ პირობით მივედი, მაგრამ 8 თვე საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ყველას გაგვეგო, რომ ეს ამოცანა შეუსრულებელია ამ პირობებში. და ამიტომაც აი ამ დღეს თქვენ რატომაც მე მომიწვიეთ თავიდან სასაუბროდ, ხდება ქართული ოცნება სამარცხვინო დღეში, არა მხოლოდ სამარცხვინო დღეში, არამედ ქართული ოცნება ხდება იმ ისტორიული რეკორდით, რომელიც მხოლოდ მან დაამყარა. ასეთი ვერავინ ვერ მოახერხა. აი ასეთი სამარცხვინო მართლობა ჯერ საქართველოს არ ყოლია. ჩვენ ეს გვექნება სახელმძღვანელოებში და ვეთყვით მომავალ თაობას, როგორი არასდროს არ უნდა იყოს მართლობა და როგორი უნდა იყოს მართლობა. როგორც კი მოდიხარ და რომ გეუბნები, მე ან სხვა გეუბნებოდა, მარტო მე ხო არ ვეუბნებოდი, რომ აი ეს არ გააკეთო. ეს არ გააკეთო, შესესეს პარტიის საქმეებში ნუჩარეო, სულს ნუჩარეო და ასე შემდეგ. პარტია დემოკრატიულად უნდა იყოს არჩეული რაიონებიდან. იქ სულსმა არ უნდა დანიშნოს ხელმძღვანელი და შტაბის უფროსი. თქვენ დემოკრატია გინდოდათ ბატონო არმას და ეხლა ასე 14 წელი ვერ გაძლებდა ივანიშვილი. ლოგიკა მინდა განვავითარო თქვენ რაც ახსენეთ, რომ კობახიძე აქ ლოგიკის ზევნა ძალიან უმადური საქმეა ივანიშვილის ნაბიჯებს რაც ეხება, მაგრამ მაინც აი რადგან შეიძლება დაჩქარ კობახიძის ბედის გადაწყვეტაც რა საკადრო რესურსი აქვს ივანიშვილს ის რომ წირია ეს დიდი ხანია იცის საზოგადოებამ ქართულ ამოწურა მე მგონი მისი წიაღიდან წამოსული ხალხი და უმეტესობა ან ციხეში ან კორუფციაში მხილებული გამოჩნდა ცოტნე ივანიშვილი გამოჩნდა ძალიან ხმამაღალი პოლიტიკური განაცხადით შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ რომ რაღაც ერთგვარ მემკვიდრეს ამზადებს ან ვინ შეიძლება განიხილებოდეს კობახიძის მოხსნის შემთხვევაში სულაც ვერ ხედავ ჩემს თავს იმ როლში, რომ თქვა ესე რაღაცნაირად ესეთ კითხვებს უპასუხო იმგვარად, რომ აი ვარაუდობ, რომ ეს იქნება, ან ის იქნება. ერთი ფიქრი მაქვს მხოლოდ. ჩემი დაკვირვებით და იმ მცირე პრაქტიკით და გამოცდილებით მასთან ურთიერთობით მართალია დიდი ხნის წინ იყო და ადამიანები ვიცვლებით, მე არ ვიცი ახლა მისი მდგომარეობა. ნამდვილად ვერ გეტყვით რა და რა ჩანს ერთია, მაგრამ რეალურად არ ვიცი. ერთ სიტყვით. მე მეჩვენება რომ ის სხვადასხვა მიმართულებით დგამს ნაბიჯებს და მოსინჯავს ხოლმე. იქნებ ეს გამოუვიდეს. იქნებ გამოუვიდეს ის რომ მისი შვილი არ ვიცი მე მგონი თინეიჯერია, არ ვიცი მისი ასაკი. 21-ის არის თუ არ ვწდები. ოღონდ მისი შვილი ამბობს იმას, რაც შესაძლოა თანატოლებისთვის, ბევრისთვის მოსასმენად არ იყოს ურიგო სხვათა შორის. და ამბობს ემოციურად ამასთან. ნეტა ვის გასაგონად ამბობს, საყურადღებოა. ანუ გამოდის რომ ივანიშვილი ერთი ხელით მისი ერთი პირით უпроსწორად საუბრობს კობახიძე და დღიდან დღემდე საკონსტიტუციო სასამართლოში ყველა პარტიას განსხვავებულს აგრძალვით ემუქრება და ყველას დაჭერით გვემუქრება და მეორე ხელით მისი ოჯახის წევრი ეს ხო ანომალია რომ ოჯახის წევრი არაფორმალი მართველი ამაზე ავსაუბრობთ ეს არის მოცემულობით ანომალია მაგრამ ეს მოცემულობა ახლა და რაც არის ამას განვიხილავთ ერთი თვით მეორე ხელით მისი ოჯახის წევრი რომელიც დარწმუნებული ვარ ბევრი იმის ნათქვამი გაცილებით სანდოა დღეს მისი პარტიის წევრებისთვის ვიდრე კობახიძისა რომელსაც წყალი შეუყენეს უკვე ის ამბობს რომ არა ასე კი არ უნდა მოქცეულიყავით ჰუმანურობა უნდა გამოგეჩენათ ვის დაუჯეროთ არავის რატომ იმიტომ რომ ყველაფერი ეს არის მხოლოდ ტაქტიკური სულები ერთადერთი მიზნით რომ დრო გაიყვანოს რომ როგორღაც აი ამ მანევრებით შეძლოს რომ ცოტა დასავლეთთან, უფრო მეტად ვაშინგტონთან დაალაგოს ურთიერთობა, იმიტომ რომ რუბიომ კობახიძეს და რეალურად ივანიშვილს უთხრა კობახიძეს დაურეკა, მაგრამ ივანიშვილს გააგონა, ცხადია სათქმელი რომ აქ დიდი გეოპოლიტიკური ინტერესი გვაქვს ჩვენ, ეს ასეა, თქმა არ უნდა და თუ თქვენ იქნებით რუსულ ხაზზე არაფერი არ გამოვა აქედან. მარტო თქვენთვის კი არა, ჩვენთვის არ გამოვა და თქვენთვის გამოვა თუ არა, თქვენი არჩევანია და ჩვენთვის რომ არ გამოვა, ეს უკვე ჩვენი არჩევანია, რომელიც ყველას გეხებათ. დიახ, ასე ლაპარაკობს დღეს ვაშინგტონი. ეს მისი უფლებაა, მისი არჩევანია და რომ ეს ცოტა შეიგნეს, ჩვენ ახლა ამის გამოვლინებას ვხედავთ თითქმის ყოველ ჯერზე სხვადასხვა გადაწყვეტილებაში და ეს მხოლოდ დასაწყისია. კობახიძის შეწირვაც შესაძლო სავარაუდო ამის ერთ-ერთი ახსნა იქნება, იმიტომ რომ კობახიძე მისი შავრაზმული რიტორიკით და ქმედებებით, აი ასეთი სრული დაპირისპირებით გარე სამყაროსადმი და ერთადერთი პარტნიორის თეირანში, მოსკოვში
კიდევ სადღაც და სადღაც არ ვიცი ვენესუელაში ხო წარსულში ისიც პოვნით რა თქმა უნდა ის აღარ გამოდგება ახალი თამაშისთვის ეს ის რაც გავს უფრო მძიმედ და დრამატულად, მაგრამ 2015-16 წლებს, როცა ღარიბაშვილის პირველი პრემიერობა გახსოვთ როგორ დაასრულა და კვირიკაძე რატომ კვირიკაშვილი მაპატიეთ დიდ მოდის გიხდით, ბატონ გიორგი, კვირიკაშვილი მოიყვანა იმიტომ პირველ რიგში, რომ ეს იყო დაალაგებული სახე, ხას უსვამ დაალაგებული სახე. ახლა მისთვის მნიშვნელოვანი იქნება რაღაც ეტაპზე ყავდეს აი ესეთი კანდიდატები არიან თქვენ თქვით რესურსების სიმწირეო. მე რა ბოლოს და ბოლოს ეხლა სადაც დაცვის წევრი მინისტრი გახდება, ძღოლი რომ გახდეს ინფრასტრუქტურის მინისტრი, ძღოლი მერთო ჩემო, საუკეთესო შეიძლება იყოს. ადამიანიც პროფესიონალი, მაგრამ და ვიწყოთ მე თქვენს როლს ვერ დავიკავებ. თქვენს სავარძელში ვერ ჩავუწდეთ. მე არა ვარ წამყვანი გადაცემის მიხვდით, გამომივა რაღაც აბდაუბდა. მე არ გეუბნებით რომ პოლიტიკოსი ვარ, დიდი მეთქი, არა ნამდვილად არა, ერთმა დავებაროს, ეგეთ წარმოდგენა მქონდეს თავზე. მაგრამ პოლიტიკა უნდა აკეთოს იმან მაინც, ვის ეს ისწავლა, ვისაც ამის გამოცდილება აქვს და მათ შორის ის რა გამოცდილება, საკუთარი და სხვისი შეცდომების სწორად გაანალიზების. ამათ ეს ნიჭი, ამათ გააქვთ ნიჭი კორუფციის. ნიჭი მე მინდა უთხრა დღეს მინისტრად დანიშნულ თამაზაშვილს მე მას არ ვიცნობ მაგრამ ბათუმიდან გუშინ წინ ჩამოვედი ბათუმიდან უბრალოდ გუშინ ჩამოვედი და ბულვარში ვხედავ რომ აი ყველაზე საზიზღარი კერა ხმაურის უბედურების დაუნგრევიათ ერთი მეორე მესამე მეოთხე და იქ ჩურჩულით თუ ხმამაღლა საუბრობენ თამაზაშვილი აკეთებს ამას თამაზაშვილი აკეთებს მე ვინც საუბრობდა იმათ ხა ცოტა ხანი გამომხევით აბა ხედავთ ამ უბედურებას ამას ქვია ამბასადორი ამბასადორს ვინმე მოკიდებს ხელს დაბალი ღობე იპოვეთ კი ბატონო კარგია ის რომ დაშალეთ მე იქ არ ვიცი ოღონდ კანონიერება რა იყო როგორ შესასწავლია ყველაფერი თუ კერძო საკუთრებაა და მისი ქონება იყო მარტივად არ შეიძლება ასე თქვენ თუ გინდათ ასე ერთი ხელის მოსმით კი ბატონო შეჩვეული ხარ ეს არასწორია თავისთავად ბულვარში შენობა რომ არ უნდა იყოს აგურის და უბედურება ეს დაუწერელია ყველამ ვიცით მაგრამ ამბასადორს სიმახინჯეს ქალაქის ცენტრში ან ჩემს და ყველას ბახმაროში ორფს რომ მიეცით საჯიჯგნად ეგ რა სამართალია რა ნახევარს თქვენ ნახევარ სიმართლის ნახევარ ზომების მთავრობა ხართ ანუ ვინ ხართ არამთავრობა ხართ ანტიმთავრობა ხართ ამიტომაც რა დრო დადგა თქვენი წასვლის ერთადერთი ვინ უნდა გააკეთოს ეს თქვენ ტერს თქვენ რომ გააკეთებთ ვინ ივანიშვილი წამსვლელი არსად არ არის არც არავინ არის წამსვლელი ესენი ისე გაუჭნენ ახლა ამ სავარძელს არა შევარდნაძეს სავარძელი შეიძლება მაგრამ შევარდნაძეს გარემოცვა კი ბატონო შევარდნაძეს ან სააკაშვილს ვიმეორებ როგორ შევადარებ ამათ როგორ დაუშვებელია წარმოუდგენელია არის არ ნახული კორუფცია არ ნახული ბმები რუსეთთან არ ნახული ურთიერთბინძური დამოკიდებულება არ ნახული ღალატის ქრონიკა საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესების ამიტომაც მარტივად წამსვლელები ჩვენ უნდა დავეხმაროთ წასვლაში როგორ უნდა მე ვამბობდი წარსულში ხოლმე ასე ახლა თქვენს გადაცემაში პირველად ვიტყვი ამას რომ ვამბობდი ხოლმე რომ უნდა შეიქმნას ახლა ვიტყვი ასე უნდა შევქმნათ ახალი პოლიტიკური ალტერნატივა არავითარი სხვა გზა არ არსებობს რამე კონკრეტულს გულისხმობთ თქვენი მონაწილეობით კონკრეტულს გულისხმობ დიახ ეს არის გარდაუვალი აუცილებლობა იმიტომ რომ 30 წლიანმა უბედურმა ჩაკეტილმა წრემ გააუბედურა ქართველი ადამიანი ქართველს დააკარგვინა სამშობლო გადაიხვეწა ნახევარი საქართველო უცხოეთში და ახლა თუ ვინმე მისმენს მე რომ ტკივა ეს მონაგონია მას რომ ტკივა იმასთან შედარებით დედა შვილს დააშორეს ადამიანები გარდაიცვლებიან და შვილები ან პირიქით მშობლები ვერ ჩამოდიან რომ დაიტირონ ისე დღეში ჩააგდეთ თქვენ განა იმას ვამბობ რომ გლობალური ტენდენცია არ არის მიგრაციის და სხვა მაგრამ ამ მასშტაბის დაიცალა სოფელი და ქალაქი და ბათუმი ამივსეთ
კი არავის ვერჩი როგორ გეკადრებათ ამას თქვენმე ვერ მეტყვით მაგრამ ავსეთ ყველათი და ქართველი იქ აღარ არის აღარ დარჩა ვისთვის აშენებთ ამ კორპუსებს გეკითხებით თქვენი კორუფციისთვის პირველ რიგში და იმისთვის რომ თქვენ არ გინდათ არავინ კრიტიკულად მოაზროვნეთ არჩეს საქართველოში არსად არ წავალთ ჩვენ თქვენ გაგაცილებთ ჩვენ დავასრულებთ თქვენს მმართველობას ჩვენ დავასრულებთ ამ ბინძურ კარის თამაშებს აი მინისტრობანას დავასრულებთ კობახიძის მინისტრობანას ივანიშვილის მინისტრობანას დავასრულებთ და დაუსვამთ წერტილს ვის მოიაზრებთ თქვენ გარშემო რადგან თქვენ წარმოიდგინეთ რომ მოვიაზრებთ მე რომ მოვიაზრებთ მეთქი ეს იქნება უხერხულად და ხმამაღლა ნათქვამი ასე ვიტყოდი მოვიაზრებთ იმათ და მეც მათ შორის ვინც მზად არის რომ უალტერნატივოდ აქციოს თავისთვის უანგარო მსახურება აი თუნდაც ეს იყოს სიცოცხლის ფასად. სახელებს და გვარებს ხომ ვერ მეტყვით დღეს ან რა პერიოდში, როგორია თქვენი პოლიტიკური კალენდარი, თქვათ, როდესაც შეიძლება დაიწყოს. სახელი, ანუ ყველა პიროვნება ცალ-ცალკე და ერთად არის საოცრება თავისთავად, მაგრამ მეორე მხრივ არც ერთ სახელს არ აქვს მნიშვნელობა თუ ეს სახელი ისევ იმ გზას უნდა დაადგეს. იცით რა არის საჭირო? ალტერნატივა, რომელიც მზად იქნება იმისთვის, რომ პირველივე შეცდომის დანაშაულზე არ ვსაუბრობ. დღეს დანაშაულების კასკადია. პირველივე შეცდომის ნეფსით თუ უნებლიეთ შემთხვევაში პასუხისგებლობა აიღოს თავზე. დღეს ესენი არც ცუძზე, არც კარგზე, არაფერზე არ აგებენ პასუხს. კობახიძე რაზე აგებს პასუხს, როცა იცის რომ იქ ბატონია. ბატონი რატო რაზე აგებს პასუხს, როცა იცის რომ თუ რამე სადღაც კარგი ვიღაცამ სპორტში ოქროს მედალი აიღო, კი ბატონო, ტაში მას უნდა დაუკრას საქართველოს თურმე, არა იმ სპორტსმენს, ან ორივეს თანაბრად. ან იმას მაინც მეტად, იმიტომ რომ ის არის მეცენატი, ის არის ხელშემწყობი. და თუ რამე დაშავდა, ყველა დამნაშავეა მის გარდა და ნებისმიერ მთავრობას გაუყოლებს გასაგებია რა გზას. ამიტომაც აი ეს ანომალია საქართველოში უნდა დამთავრდეს ერთადერთი გზით. მოვიდეს ის რამდენიმე დღეს თუნდაც სახელის და გვარის გარეშე ადამიანი, რომელიც არაფრის ფასად ვიმეორებ ეს ძალიან პრინციპულია. არაფრის ფასად. არაფრის ფასად. უანგაროდ არის შევს რომ ხელფასს არ აიღებს. მაგრამ არაფრის ფასად არ დათმობს სამართლიანობის, ნორმალურობის, ჰუმანურობის პრინციპებს და აქვე არავინ იფიქროს რომ ჰუმანურობა რომ თქვი ერთი რამ გამომრჩება. ეს ისე აქვე ვიტყოდი და თუ გნებავთ წავალ დავტოვებ სტუდიას, ერთი რამ აუცილებლად უნდა ვთქვა. საქართველოს სჭირდება სამართლიანი წესრიგი. იცით ეს რას ნიშნავს? ბატონ რიჟვაძეს მე თუ ვერ გამოჯამრთელ და გულწრფელად არ ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს გულწრფელად გისურვებთ ბატონო თორნიკე სრულად გამოჯამრთელდეთ და თქვენს წინაშე მე ვატყობ რომ დააშავეს ბევრ რაღაცაში პასუხი უნდა აღვოს ყველამ მაგრამ ბოდის გიხდით უდანაშაულობის პრეზუმპციის გათვალისწინებით ვიტყოდი რომ თქვენ რომ დააშავეთ მე ვხვდები იმიტომ რომ თქვენ მე რაბათუმი დამიტოვეთ ამას ხო ხედავ თქვენ წახვედით და ქალაქი არ გეყოთ და ზღვაში კუნძულის აშენება დაიწყეთ ეგეთი რა არ დასიზმრებია არავის მოკლედ ამის გამო იმას ვამბობ რომ ყველამ წასულმა გაქცეულმა იმან ამან ყველამ დამოუკიდებელი სასამართლოს და პროკურატურის წინაშე უნდა მე ამის მომხრე ვარ ყველა იმ მერმა აქ თუ იქ ჩემ ქალაქში ყველამ ვიც ხელი მოაწერა ამ ნებართვებს თაწმინდის ჩამოშლას ბათუმის გაყიდვას ბახმაროს განადგურებას და ასე შემდეგ ყველამ უკლებლივ უნდა აგოს პასუხი ამიტომ ვამბობ ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ სამართლიანი არა თქვენი არა ჩემი არა თქვენი ოპერატორის ან ვინმეს ბიზაშვილის ან მისი ან სხვისი არამედ სამართლიანი კანონმდებლობის წინაშე სამართლის უზენაესობის პრინციპით ეს ჩვენ იმდენჯერ მოვისმინეთ რომ მესმის ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო ხელში ამოგვივიდა და მოგბეზრდა მაგრამ თუ გვინდა რომ ერთხელაც ეს ყველაფერი ნორმალურობაში გადავზარდოთ მოდით ერთი მხრივ დავიჯეროთ და მეორე მხრივ რაც თავარია არასდროს არ მოვდუნდეთ და ყველაზე საუკეთესოც რომ მოვიდეს ხვალ იცოდეთ ყველაზე მეტად იმას უნდა კონტროლი იმიტომ რომ კონტროლი ესაჭიროება ნებისმიერს სხვაგვარად არავინ იცის რა შეიძლება მოხდეს ყველაზე კარგსაც ის ჭირდება ინსტიტუციური ბალანსი გარანტირებული ისეთი საფუძვლები რაც გამორიცხავს პიროვნების
კულტს, პიროვნების განდიდებას და ასე შემდეგ. თქვენ რომ გახდეთ პრემიერ-მინისტრი, დაუშვით შეცდომა, მოიხადეთ ბოდიში და თქვით, რომ მე შემეშალა, თუ ეს ისეთი შეცდომაა თუ დანაშაულია, თქვით, რომ მე გადავდექი. ამას უნდა შეგნება კულტურა, ვაჟკაცობაც და სახელმწიფოებრივი აზროვნებაც, სამართლიანობაც, არც ერთი, არც მეორე, არც მესამე და არც ერთი თქვენ ბატონებო, შეიძლება არ ვიცი, საუკეთესოები ხართ როგორც ადამიანები, ვიღაცეებისთვის, მაგრამ როგორც პოლიტიკოსები, განულდით, წაბრძანდით, თქვენით არ წახვალთ, ჩვენ დაგეხმარებით და ამას მოვახერხებთ.